მარტოობა მხოლოდ სახით კი არ ბრუნდება შენკენ. მის სუსხსაც გრძნობ. ომერ, შვილო, კიდევ ერთი ზამთარი დადგა. ჩემო ომერ. საღამოობით მოვდივარ ხოლმე, როცა არავინ არ არის. მოვდივარ ჩემს შვილთან სალაპარაკოდ. რაზე ელაპარაკებით ხოლმე? უყვები, რომ ჩვენთან ყველაფერი კარგადაა, რომ არ ინერვიულოს. ამ ზამთარსაც გადავაგორებთ. ო, კიდევ უყვები, რომ დედას ძალიან ენატრება, მაგრამ ჩვენ შორის ის ყველაზე ძლიერია. Ну, нервиулоб. Вици, რომ нервиулоб, რა თქმა უნდა, нервиулоб. ჩვენზე და დედაშენზე, მაგრამ იცოდე, დედა კარგადაა. ყველაფერი კარგად იქნება, ზია მომთოს. რა კი თქვენ ზრუნავთ მასზე? ის ჩემთვის ყველაფერი. ის ჩემი საყვარელი შვილი. და ომერმა იცის ამის შესახებ. შვიდად განისვენე, შვილო. შვიდად განისვენე. ნუ დარდობ შენს ძმას, მას ძალიან უყვარხარ. უჭირს იმასთან შეგუება, რომ შენ მის გვერდით ახარ. და თქვენ? თქვენ თვითონ როგორ ხართ? არ გინდათ ომერს უამბოთ? მე? არა, ვარ კარგად. სუდად ვარ. მარტო დაქტოვე, შვილო. ვერ გიშველე. იმ დღეს შენ ჩემკენ მოტრიალდი. ვერ ვივიწყებ იმ წამს, შვილო. სანამ გაგიყვანდნენ, შენ ჩემკენ შემობრუნდი და შემომხედე. მე კი არაფერი არ გითხარ. ჩემო ერთად ერთო. ჩემო საყვარელო შვილო. დიდი მადლობა, ეზელ. დიდი მადლობა. ზია მომთას, იმის სათქმელად მოვედი, რომ რაღაც დროის განმავლობაში ვეღარ მოვალ თქვენთან. საქმეები მაქვს. მე ვამგზავრები. გეთილადი არე. თითქმის არ გიცნობთ. მაგრამ დამიჯერე, მოგვენატრები. მეც მომენატრებით. შებნემ. ნილს დაურეკე და იწყოს თამაში.
Камил. Камил. Магидаце облигациები. Шენ გაბარებ. Ту მე раме მომივა, მერც მისცე. Камил გესმის? Камил. გესმის მეთქი? Хай. Ара. რა თქვი? Хай რეზ. Ара ეზელ. Сен на? შენ გესმის რა ჩაიდინე? რა თქმა უნდა. მე იმას ვაკეთებ, რაც სულთავიდან უნდა გამეკეთებინა. ყველაფერს ვანადგურებ. ო, ანადგურებ. მაგრამ გაუაზრებლად. Камил. ზიეს როლში ხარ? ფონ ზოლიჯე. არ მეგონა თუ ოდეს მე ამის თქმა მომიწევდა, მაგრამ კარგი იქნებოდა ახლა ის აკყოფილიყო. არა, ის აქ არ არის. მიიხედ, მოიხედე. ვინ არის აქ? ვინ? Кем вар? Биз ვარს. ჩვენ ვართ აქ. ოდა თუ ასე გააკეთეთ თქვენი საქმე. მე კი ჩემს საქმეს მივხედავ. არა, ასე არ გამოვა. შენ წინააღმდეგ მიდიხარ? თითქმის. შენ წინააღმდეგ არა, შენი შურის ძიების წინააღმდეგ, რომელსაც ასე სათუთად ეფერები გულში. გეყოფა კამილ, თორემ იცოდები ჩხუბებთ. მაინც რა საპირე? გადაწყვიტე მეც ამომშალო შენი ცხოვრებიდან. კამილ, გეყოფა მეთქი ხო? არ მეყოფა, არა. შენ რა ვერ ხედავ რა შეჭადიხარ? ჯერ დედა შენი, მერე ძია, მერე ბაჰარი. გეყოფა კამილ, გეყოფა, კმარა. არა. კამილ, შენ ვერ ხედავ. კამილ. კამილ. ვერ ხედავ რომ ვის გადარჩენასაც ვწდილობ, ის მოკვდა. ეს ჩემი ცხოვრება, ნუ ერევი ხო? თქვენ არ გადაგიტანიათ ის, ვისი გადატანაც მე მომიხდა. გეხვეწებით მეც, ნუ ღარ მტანჯავთ. არავინ არ ტანჯავს, შენ თვითონ იტანჯავ თავს. კმარა, თქვენ არ გესმით. არ შემიძლია გესმის, არ შემიძლია. არ შემიძლია მშობლებს გაუმხილო ყველაფერი, არ შემიძლია მათ ჩავეხუტო, არ შემიძლია საკუთარი ძმის ნახვა და ეს ყველაფერი მათ გამოა. მე მინდა რომ ძულდეს ისინი, მინდა რომ ძულდეს. დასეც იქნება. ძულს ეიშანი ბაჰარი, ჯენგიზი და ეს ყოველთვის ასე იქნება. მე მინდა რომ ძულდეს ისინი. გთხოვთ, თავი დამანებეთ. ეზელ. წადეთ. წადეთ. გითხარით, წადეთ მეთქი. მე არ მჭირდება თქვენი დახმარება. თქვენ მჭირდებოდათ ჩემი დახმარება. ამიტომ წამოგიყვანეთ, მაგრამ თუ მოვინდომებ, ისე ვიქ დაბრუნდებით, სადაც იყავით. წადეთ. ეზელ, ნუ ლაპარაკობაზე. შენ ხომ ასეთი არ ხარ? ასეთი ვარ. ამ წუთიდან ასეთი ვარ. წადეთ. არავინ არ მჭირდება. გასაკეთებელს მე თვითონ გავაკეთებ. რადგანაც არ უნდა დამეჭდეს მაინც ვიძიებ შორს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ მძულს ისინი. ეს სიძულველი ასი ცხოვრება მეყოფა. წადეთ მეთქი, გითხარით. მოხდა ის, რაც გინდოდა ეზელ. შენ მარტო დარჩი.